მოგესალმები, ეს როგორც ხედავთ, თელავში გვაქვს ძალიან ძვიანი ამინდი. Ხუთ ნერვები საშლა დამეთქო დილიდან, მოვდივარ და ლუბერნიცი ამ ლამაზ ქალაქში დავინახე აი ეს მანქანა გავუმზადეთ. ნაციონალური მოძრაობის მანქანა. მოვუტანეთ 4 ოღონ პოლიტიკური და თავი აქ სავარგულში მინდა გავუკეთო. რეალურად ვიცი რის ინტერესები არიან, მაგრამ დღეს ამით დაგმოყოფილი. კარგად დავთვალოთ, გავუკეთოთ.